ხდება 2 საათში ვორჩები. ანუ ჩემი ძაღლი თუ ერთი წამი ჩემი ძაღლი თუ გაჩუმდება, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. მოდი აქ. გააჩუმეთ. კაია. კარგად, გამარჯობა. ნუ ღალე. რა ძირს! ძირს! გაჩქარდი! ძირს! მოდი აქ. დათაფე, გვერდზე. გვერდზე. ვაი, მალაკნა, ის რა საყვარელია. შემოდით რა. სად? შემოდით. რაში? შემოდით. შენ ძირს, შენ ძირს, შენ ძირს. ძირს! დაეკიდე გოგო. როჯოქი. მობრძანდი. მოდი, მოდი. შემოდი, შემოდი. შენ კიდე ძირს, გოგო. გაჩერდი. ძირს. რა იყო და როგორ იყო? ლიკა, რა იყო და როგორ იყო თქვი? ისე მარტივად ვერ მოვყვები ამ ყველა. ხმა, ხმა, მიკროფონი არ მაქვს. ვინმეს თუ უნდა რომ მიკროფონი. ვინმეს ესე თუ უნდა რომ მარტივად ვერ მოვყვები მიკროფონი რა მოხდა იქ. ერთ არასამუშაო დღეს ლიკას ჰქონდა დაბადების დღე და გადაწყვიტა რომ უნდოდა გაეტარებინა სალაშქრო დაბადების დღე. და ჩვენც ესე მარტივად ხომ არ ვაწყენინებდით მეგობარს და გადავწყვიტეთ რომ წავსულიყავ ძირს! წავსულიყავით სალაშქრო დაბადების დღეზე მარტივ ბილიკზე ბირთვისში. რა არის მეორე მიკროფონი გაჩნდა. როთამდე უნდა იჩხუბოთ? და სხვა ჯობია. DJI რო დამასპონსორებს. როთამდე უნდა იჩხუბოთ მაგეთ მიკროფონზე. უფრო გავს მიკროფონს რა. მიიმაგრე თუ შეიძლება ეგ მიკროფონი დაჯექი შვილო, დაჯექი, დედი, დაჯექი. всё. მოკლედ მე და ლიკამ გადავწყვიტეთ წავსულიყავით მოდი, მოდი, მოიწი. გული დაუწევთ. მე და ლიკამ, მე და ლი თუ დამაცდი, მე და ლიკამ გადავწყვიტეთ. მე და ლიკამ, ლიკამ და მე გადავწყვიტეთ წავსულიყავით ბირთვისში, იმიტომ რომ რამ გვითხრა რომ მარტივი ბილიკიაო? GPT-მ გვითხრა რომ სასეირნო მარტივი ბილიკიაო და 2 საათში სრულად მოივლიო და 2 საათზე თბილისშიც იქნები. კი და ესე ენდეთ 2 საათზე თბილისში რომ უნდა ჩამოსულიყავით, ესე ავდექით და წავედით ბირთვისში და ბირთვისში რომ წავედით, კიდევ ჭკვიან ადამიანებს ვუთხარით, რომ წამოსულიყვნენ ჩვენთან ერთად. მე. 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 და წელკავს. It's okay. It's okay. წელკავს, წელკავის ხსოვნა იყოს. სადაც არის. აა და ბონუსად, რაც დამავიწყდა, ბონუსად გადავწყვიტეთ, რომ წაგვეყვანა ერთი კაცი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ შეგვძლებოდა რომ მერე დებილობები გვეკეთებინა და არ გვეფიქრა მარშრუტზე. გვინდოდა რაც გვინდოდა ერთი კაცი? მონად. მონად, მონად. ანუ წავიყვანეთ ერთი კაცი და ერთი კაცის დანა. სხვა კაცის. და წავედით ამ უმარტივეს სასეირნო ლაშქრობაზე. და იქ რაღაც დაგვემართა. აი რა დაგვემართა? აი რა აი რა დაგვემართა? ნახეთ ვიდეოში და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ რა დაგვემართა. ფრეა, ქვა. რა ვქნა თუ კი უშენობით მედება ცეცხლისელია. მე რა ვიღო? მოიცა. მე რა ვიღო, რა ვიღო, ნუ აბა რა ჩემი ბრალია. ვარალი ვარალალო, ვარალი ვარალალო, ვარ. ალი რამდენი ხანია რაც ვეგანი გახდი? სწორ გზას დაადგა, როგორც იქნა. ცხოვრების სწორ გზას. ყველას ყოველთვის აქვს აზრი, ხედავთ ადამიანები. აბა თქვით. ვაუ! ვაუ! აუ, ეს კიდე რაღაცა ბალახებს ყვეთს. მსხვერპლად უნდა შევწირო. ეს რა ლიკა ჩამოი, ლიკა. ამაყია. ჩამოისაშიშია ლიკა. როგორ ჩამოვიდე? დაწექი და ჩამოგორდი. მხარის ხო ნაკვის პარკი. პარკები მეც მაქვს თუ რამე. დამავიწყე. გაჩერდა. მიდი ახლა შტყორცნე. სულ დამავიწყდა რა. უბრალოდ ეგ გაცოტა. ბოდიში თავზე რო დაგაჯექი. შემოგივლები. ვიცოლათ. ჯერ არის ეს კარგად. ეს გაფრინდა. გაფრინდი შავო მერქავო. რაც მიყვარს ამ ქვეყნა. მიყვარს და არც ამალა. ორი ხუთი. ეს ერთი. ჰეი, ჰეი, ჰუ, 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 მოიცა, მოიცა. ჩემი სიმღერა! ჩემი სიმღერა. ზეჩა შახენეო აპარეკა, ჯვარე დაჭმის ჯვრისკენ იტოლება. ნებსა ვაზრობ. ღმერთმა მარისხას და მაცადე. არა, სწორი არის გოგო. სწორი გააკეთე, სწორი, სწორი გააკეთე. ხო გასწავლი. ჯერ უნდა გასწავლო. ხო გასწავლი. არ გაჭმევს აჭმევსა. სწორი გააკეთე. ხალხთა რა მოგდის ხოლმე რა? ყველა გიხდის ორ მოცლარს იმ წრეზე. სიცილე არ უშველით. ხო, ნუ ტირიქა. აი მეორე იცოდი. აი, დაანებე თავი, არა, აღარ შეიშლება. ვაჟავ სად ხვედია? რა რთულია ქალებში? ლაშქრობაო! ალე. სორი, სორი. ალავერდის ძალა და მადლი. მინდა რომ დამელოცო საქართველოს მთაგორიანი ქვეყანა. რო გახვალ ვაკე გამოხვალ მთარი. აი ეს ყველაფერი მინდა მიდღე გრძელო ჩემო ალი. მოდი გენაცვალე, მოდი. კიდე ვარ რა. არე ლელა შენა ხარ? ჩემი ხოდა ჩემო სალომე. ხო და შენა ხარ ჩემი ისა რა ქვია ქაბაბი მომიტანე. მარიამ! მოდი და გადღე გრძელო. უი, უი, პოლიკარპე, ჩემო კარგო მეგობარო. ჩემო, ვაი, ვაი. მოკვდა ეგი, მოკვდა, მოკვდა, გაშავდა. არა და სხვათა შორის გუშინ ვცოცავდი რა და ანუ მთლად ესეთი გამოუცდელი ჩარა, მაგრამ რომ იცოდეთ, აი ხელისა მოვსაკიდი. იპოვე. ვაიმე ქვა! ამისთვის მინდოდა რომ ჩვენ გონება გავითიშეთ. ჩვენ გავთიშეთ უბრალოდ. ამას მე შევასრულებ. დამიჭირე? მიდი. მიყვარ ხარ ტბილა კახეთო. კახეთი არ არის, მაგრამ მაინც. ჯალაო. ქვეყანა შემოვიარე ვერ ვნახე შენი სანაო. ალაზნის წყალთან გაკურთხა გიორმა პირებანაო. Telling umbrella, მსუბუქი იყოს, პულზე დახრილი ტექნიკა. გაჩავარდა. რა განა? Oh no! რატო ქონდა საერთოდ? ზაზას დანა. აი, ხარ ხო რა იყო გაიწუნდებოდა. ბოდის გარე ზაზა ბოლოს კაცო არ. ყვავილია? ალი მე ეს რა ყვავილია? კლდის წირა. კლდის ძირა, არა ისი. აი გადავუყევ. კლდის ძირა. იქნება კიდეც გლოცავენ წევლას ნაჩვევი ტუჩები. დედა, დედა. გატარა. ამოდი ქალო, ამო. ამოვდი ვარ აბა. წასულიყავით სადმე თრიულ რესტორანში ლიკა. რა ვიცი აბა. მომინდომა დაბადების დღე ბუნებაში. და ის. ხო მიარტყი? დავარდები ეხა. Holy shit. მარტივი გასეირნება 2 საათში ვორჩებით. აი დამეც! ის იმენა რა ვიცი, ძალიან ჩვეულებრივი ბილიკია. აი უბრალოდ ვერცვები. აი ისორი გავ გამებალახე! ლელა, ლელა, დაზუმე მამუტი. მოიცა. მოიცა? მამუტი. ნებისმიერ ნიადაგზე. იხოხე! აჰა. და სპონსორებს ვეძებ ქალო შენთვის რა გჭირს? მამუტი უხდება ყოველსაც. მამუტი ყველაზე კარგი ფეხსაცმელი. მამუტი ყველაზე კარგი ჩანთა. ეხა მართლა რო დაგვასპონსორო. გადამყვებიან ზედა რა. ვაფშე ყველაფერს კარგავ, ყველა გამოცდილებას, ყველა და იწყებ ვაფშე ახალ ცხოვრებას რა. მიდი ლიკუნა. წავედი. აი ეგ რო გადავაბიჯებ ამ ხაზს. კარიბჭე არის. იმ კარიბჭეში რო გავალ. კიდე კაცები მომეწონება თუ ორიენტაციასა შევიცვლი, ჰა? ეხლა ეგ არის დამოკიდებული შენ თავში რას იპოვი მაგის მიხედვით. იქ რას იპოვი? წამო აბა. მიდი ლიკუნა. აბა, რას გრძნობ გვითხრა? აბა რა იგრძენ? კიდე და მაიჭიდე. აჰა, მამუტი. მამუტი. აა აქედან უფრო მარტივი აშკარად. გადი, გადი, გადი. გადი, გადი, გადი. რა იყო, ძაღლია? მიდი ნინო. რაღაცა გული ცოცხლ გრძნობს. არ მომკლა ნინო. ხო, ამოსასვლელი ხო არ იქნება, მე მგონია რომ მოგკლავთ. აქ ახლა ჭკვიანურათა უნდა ვიფიქროთ. ფეხზე რომ გავიხადოთ, სტრატეგიულად ფეხზე რომ გავიხადოთ, ჩემი აზრით ფეხის თითებით დამატებით მოჭიდება ექნება. მედე ნინა! მედე! მედე ნინა! ნინო, მედე ნინო! მედე! მედე! არ გახარო! კარგია! დავაი ეხა შენ. მიდი ლელო! მედე ნინო! ნინო მედე! ლელა! მედე მედე! მედე ლელა! კარგია. კარგია. მიდი სალომე! რა მარტივად ამევიდა შეხედეთ. მაინც ასაკიანი რას ნიშნავს? ასრი არის რა, თან რო გქონდეს რომ ასრიალდები რაღაცას მოეჭიდო, კარგი იქნება. რიგში ხართ? თოკი დაკავებულია. ბოლო ვინ არის? მე ვარ ბოლო. გაქონდათ სამზარეულო, ეგრე დაწევდნენ ქალები. სამზარეულო ჩავიდნენ, გარეცხავდნენ, ჩამოიტანდნენ. დღეში რამდენჯერ? ახალანდელი ქალები კიდე არაფერს აღარ აკეთებთ. ვაი მე ზარეცხის მანქანაო, ჭურჭლის მანქანაო. ცოტა ხანში ბავშვსაც რობოტი გააჩენს და უა! ჰა! ხო არ დავიქიდოთ. ჰა. ფეხი ცურავს. ფეხი ძალიან ცურავს და თოკს უნდა მოეჭიდო. მე არ ხო არა, თოკიც ისეთი არ არის, იმიტომ რომ ხო დაიკავე. თოკი ძალიან არასანდოა. რად მინდოდა? მალე ხო არ ამოვიდე. ნუ შეგვჭამე. მარტივი გზები არ ვიცი. აუ. ერთი წამი. ხო კი. არა ძმაო, მე რომ მტერი ვყოფილიყავი, პირადად ჩემი გადმოსახედით გეუბნებით. აქ არ ამოვიდოდი ძმაო. ანუ საბოლოოდ ავედით? ამევედით. უჰუ! ირნებთ, არა ისა. ღმერთი ვიწამე იქ რო ვეკიდე იმ თოკზე. გაცით, გონია უტყე მაქვს. ესე კიდე არის ველური ლიმონი. რა ლიმონს ვძახი? ეგალე აქ იმნაირი თუ შეგერჭო მტრისას. რა წაიტყვი შენზე ახლა ამას რამდენი ლაპარაკი უყარს. სიმართლე რო გითხრათ, საერთოდ არ მიყვარს ბევრი ლაპარაკი. დღე ისე გავასრულა რამე ვიღებ ხმას. სამ ცალია თუ არა კიე. მოდი ახლა სანამ ბუშები მოვლიან სკოლიდან, მივხედავ ჩემს საქმეს. აბა ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. კარგად იყავით.